რაღაც მომენტში რომ ერთი კვირა გავიდა და აღარ გავსულართ არსად, მივხვდი რომ ის ადამიანი ძალიან მინდოდა და მე ატრებოდა რა. Love is real. შეცვალე ვიღაცის გამიშენი თავი რა მოღამეა ხო. კაი, ვალენტინობაზე ეს არის? ეს გოგოა? არა, ჩემი მეგობარია. Sorry, you're a good one. ვალენტინობის დღე მოდის. სიყვარულზე რამე მომიყევი. იცი რა არის? ვალენტინობის დღე მგონი შეიძლება ყოველი დღე იყოს რა, ესე მნიშვნელოვნად ერთი დღის გამოყოფა არა ლიგით არის და მაგიტო მგონია რომ ხო. ყავს ვიმე? მეორე ნახევარი? კი. როგორ იპოვე? აი როგორ დაგიმარცხა გული? როგორ დამემარცხა გული? ხო. დიდი ხანია ერთმანეთს ვიცნობ და უფრო რაღაცა მარტივად არ ყოფილა რა, რაღაცა დროის ფარგლებში დავახლოვდით და მეგობრობიდან დაიწყო ყველაფერი. ანუ თუ ვიღაცა მომწონს, მოსულა რომ წლები ველოდო და შეიძლება ან გამოჩნდეს. არა, ლოდინის რეჟიმი არ არის. ანუ გაიცნობ, შეიძლება საერთოდ ვერ მიხვდე რომ შენ მეორე ნახევარი ან მომწონს და შეგიყვარდეს და შეიძლება ერთ დღეს გაიღვიძო და მისი დანაკლისი იგზნო და მიხვდე რომ რაღაც ძალიან გიყვარს და მომწონს. შენთან ესე იყო? კი. Oh shit. და რამდენი ხნის მერე მიხვდი რომ გაკლდა ეს ადამიანი? როცა მიდიოდა? არა, არსად არ წასულა. აქ იყო. უბრალოდ ესე. და რა იწკა, რა მოხდა რომ მიხვდი რომ ეს არის? ძირითადად ერთად ვატარებდით ხოლმე დროს, რა, ანუ ცალკეც მეგობრებთან ერთადაც და რაღაც მომენტში რომ ერთი კვირა გავიდა და აღარ გავსულართ არსად, მივხვდი რომ ის ადამიანი ძალიან მინდოდა და მე ატრებოდა. Love is real. რას აპირებ ისე? რაღაც აჩქარი უყიდე, რომელსაც მივცემ დღეს მინდა რომ მივცე, ვალენტინობის დღე არ მიყვარს რა. ანუ არ გინდა რომ ესეთი კლიშე იყო. ცოლად მოყავს? შემდეგი. Oh shit. შენი ხასიათი როგორია და აი მარტივად, იმიტომ რომ მე ძალიან მიჭირს ვიღაც მეორე ნახევრის პოვნა და ყველას გვიჭირს დღეს და აი შენი თავი როგორ გონია, უნდა შეცვალო რაღაცა აი არა, რა უნდა შეცვალო, არა. არ უნდა შეცვალო, ხო? არა, არ მნიშვნელობა, ანუ არ უნდა შეცვალო. ანუ ეგრე როგორც ყველაფერს ხარ მუღამს უკარგავ, თუ შეცვალე ვიღაცის გამიშენი თავი რა მუღამია ხო? და მთავარია რომ აი ერთად სულ რაღაც სიცილე და კაი დრო გქონდეთ თუ მაინც თუ არა, სიძულები მოლაბეძრებელია ეგ. მოსამეზრებელია? ხო, სულ სიცილე კისკისი არ არის ცხოვრება, მე რაღაც კიდე მომენტში მაგას შეიძლება. ვეძებ. ვიღაცა რომ მიძაბავს, მე გაბნევ. არა, დაძაბაში რას გულისხმობ, ხო? აი რაღაცა გაგიჭედო და რომ რაღაცა. მერე ჩალენჯები ხდება და რაღაცა უნდა შენ თავზე იმუშავო და შეიცვალო და საფუძველი უნდა იყოს სიცილე კისკისი. მაგრამ ჩელენჯებსაც თავისი დატვირთულობა აქვს, რომ ამ ჩელენჯი და როგორ ძვრები. ერთად როგორ ძვრებით ამ ჩელენჯ და არ უნდა ელოდო იმას, რასაც იძახე რომ ეგეც ვეძებო რა, არაფერ უნდა ეძებო, უნდა იყო ისეთ როგორც ხარ და მალა რა. აი ნუ იქნებ გაიღვიძეს ახლა ვიღაცამ სადმე და თქვას რომ ნათია დამაკლა. გამიკვირდა შენ რომ ნათი, შენ რომ დამაკლა. მეც მიკვირს. ჩაარტყი. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან კარგი. ძალიან ვიბლუყინე, მაგრამ აუ, შეყვარებულს მოკითხვა რა. თუ გექნება ის საშუალება რომ მე არ გამიშვა, არ გამიშვა. აუ, არა, I'm sorry. You're too good. არა მართლა. I have to. ხალხს სჭირდები.